როგორც ამბიც მათ ყვა ვისაც გახსოვთ ვისაც არ გახსოვთ არ ვიცით როგორც ესე ჩემთან ერთი სამითვე არიდებდა ჭუბს ბოლო სიტყვა დატოვა პიდბული შემდეგ იქნება კორტავა მარა ესე არა კორტავა ამას იქი დაანაკაუტებს უროს მუშტები კიდევ ხოძია რახა მაინც დამთახვი ჭუბზე აგერ ვარ მოდი შემდეგი ივენთი თუ გინდა მაგის შემდეგი მე შენთვის სულ ხოძე ვიქნები და სულ ხოძე ვარ ჭუბზე თანახმა ხა გეკითხები ხალხსაც გვაცოდინე რა შენი შენი უაზრო უაზრო მოგებები დავიხალეთ უკვე კაცო და ხალხს ხალხს რაღაცა გონიხარ და რაღაცა ხარ ბაზარი არაა მაგრამ ჩემთან შედარებით არაფერი არ ხარ ვაფშე სიცილი შეგილია და სიცილით არიდებ ყველაფერს თავს და ჩვენ კიდე აქ სპორტსმენები ვარ და სერიოზულად ვეკიდებით აქ ამბავს და შენი სიცილი კიდე იქით მოიტოვე რა ჭუბზე თანახმა ხარ თუ არა მითხარი და დამიდეკი ბოლო-ბოლო ისე დამიდეკი რომ ჩაინიშნო ჭუბი ბოლოს და ბოლოს დავიღალე შენი ძე Today, smash, brother, smash. Today, smash. Who cares, brother? Who cares? Give me your soul, brother. Give me your soul. Give me your soul, brother. ნიშნება შემდეგზე თუ არა უახლოვე შეჯიბრებზე ანუ თანახ ყოდა პირველი კამარი როგორც შემოა მე საგო არ იყო ბრაუ